გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყვარულებას შექმნით რაგბის მოყვარულებისათვის. მოვილიეთ ზაფხულის ცხელი სერიები, დასრულდა 20-ე მსოფლიო თასი და დღეს გვექნება ამ ორივე სერიებისა ტურნირის განხილვა. დღეს თქვენთან ერთად უკვე მიხვდებით, რომ მე და ლუკა ვიქნებით. გამარჯობა. ძალიან სასხარულო ამბები გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენო პოდკასტმა უკვე 1000 გამომწერს გადააბიჯა და მადლობა ყველას, ვინც გამოგვიწერეთ და ვისაც არ გამოგიწერეთ, ვარ შეგეძლიათ ახლა გამოგვიწეროთ. და ნუ კომენტარებისთვის და მოწონებებისთვის და ასე შემდეგ, ასევე შეგეძლიათ ჩამოგვერთეთ პატრონზე, ვისაც გინდათ, რომ პოდკასტის განვითარებაში წვლილი შეიტანოთ. ტექნიკურ განვითარებას გულისხმობა აქვს. და ეგ არის რა, ხა მე და ჟორა მოვობხდით აღმართზე ამ სიცხეში. მართალია ჟორა ლამის დატოვა ნახევარი სიცოცხლე და ძლუსა მოვიყვანე აქ, მაგრამ ძალიან უნდა და პოდკასტზე ჩააწერა და ამისი იმედით ბოლომდე გაკაჩა და ხო, სერგოს ჩემი იმედით წავიდა შემოვლებაში, რომ მაგარზე მოვიტოდი. მაგა გაგიჭირდა უკვე და არ ვიცი, ახლა 40 გადააბიჯე და კიდე რამდენი ხანი გაკაჩა მაგარზე სიარულს კაცმარიც. რავი, ხა 40-იანებზე ბევრს არ ვიღადავდი მაინც და მაინც ახლა. პოდკასტის 213 40-ზე ვიცი. კაი, გადავიდე 40-ზე. ავსტრალია მოგვიგო 40-29. მაგრამ ეს იყო ჩვენი ბოლო თამაში საფხულის ტურნეზე და საკმაოდ კარგი თამაში გამოვიდა, ხო, საბოლოო თვალსაჩინო თამაში გამოვიდა საერთო ჯამში, რო შეხედო მე პირადად. ეხა ეს მომეწონა და ესეთი თამაშები ჩვენი შესრულებით, მათ შორის მირჩევნია რაღაც გაუთავებელ დიდ გორს 80-იან დასვაში დგომას და მე რაღაც 20-ით 10-ის წაგებასთან რაღაცა ჯუბი ესე ითამაშო, შენც გაილაღო, ну, როცა შენ ილაღებ. ხრთული არო ეხა ავსტრალიაში აჩერო, ხო? ერთ-ერთი ყველაზე ლაღი რაგბის მოთამაშე გუნდი რო შეაჩერო ეს სამერთულია და ჯუბია შენც ეხა ამაში აყვე თავის თავ. ხო, ну, ქართველ გულშემატკივარს უმეტესობას ალბათ, ასე ვთქვათ, კარგი კომენტარები და რეაქცია ჰქონდა ამ თამაშს, მე მივხედავდი იმისა, რომ წავაგეთ და ну, გასაგებია, რომ ავსტრალიასთან წაგება მოსალოდნელიც არის. როგორც წესი, ისე ვისთანაც არ უნდა წააგო ხოლმე, ხო, მაინც აკრიტიკებ ხოლმე, რომ სურზევასთან წააგო. ну, სხვაობა ის იყო ალბათ, რომ პირველ რიგში რაგბის თამაში ვცადეთ და ხო, ხო და აი ამ ეპიზოდურად გამოგვივიდა. ამ ეპიზოდური კარგი თამაშის გამო საერთაშორისო გამო მოხმარებაც ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ იმაზე არ იყო კონცენტრირებული საქართველოს წააგო, ყველა იმას წერდა, რა კარგად ითამაშეს, მაგათ უკანახაზებმა როგორ მოუმატეს, ფანტასტიკური ლელოები დაიდო და ასე შემდეგ. ანუ საერთაშორისო გამოხმარებაც იყო ისეთი, როგორი ჩვენ გვინდა, იმიტომ რომ კარგი მომენტები შევქმნით და ალაგ-ალაგ რაგბი ვითამაშეთ, ძალიან ისეთი სანახაობრივი. ხო, ხა თავიდან რომ დაიწყოთ პირველი 20 წუთი. სანამ დაიწყებდით, აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, გონი ის, რომ ეს იყო ჩვენი ნაკრების მესამე თამაში. მანამდე იყო იაპონიაში, მანამდე ბათუმში და ნუ ეს რაღაც დიდი მოგზაურობა მოგვიწია, ხო? ბევრი ვიმოგზაურეთ ამ ფესტებზე. და კიდე ერთი ფაქტი, რაც იყო აღსანიშნავი თამაშამდე, რომ წინა დღეს გონი გამოგვაკლდა გორგაძე და გახურების დროს გამოგვაკლდა უკვე თოდუა. ხო და ეგ ეხა გორგაძე ჩვენი კაპიტანი, მნიშვნელოვანის მოთამაშეა მორკინალი და კაპიტანი ასევე და ეგ რაღაცა ის არის დიდი დანაკლისერი. სამას გამოსილი თოდუაც დაგვაკლდა და რაღაცა ორი ესეთ გამოსილი მოთამაშე დაგვაკლდა და ერთი აშკარად წამყვანი და მივხედავ ადამიანსა და მაინც კარგი თამაში გამოგვივიდა და აქ პატარა მოკითხვას გავგზავნე კავშირს, რომ როდესაც გაკლდება მოთამაშები, აუცილებელია ეს რაღაცას ჩხარა გამოუშვა კომუნიკაცია, რომ მივხვდეთ გულშემატკივრები, რომ დაგვაკლდა, თუნდაც ეს გახურებისას იყოს, ა მარტივია ერთი ჩხარი პოსტი. დადო ამის შესახებ და ნუ კომენტატორებს რა თქმა უნდა გააფრთხილო რა. როდესაც ნუ პროცესს დადეპოსტი და თვითონ გაიგებენ, კითხავდნენ შუა კომენტარებისას რა. ხო, ნუ თამაშს ხა სათამაშო რაზმისას ხელის მიერ თავისთავად და დანაკლისით შევხვდით, მაგრამ ესეც უნდა ითქვას, რომ პირველ რიგში ჩვენი სცენი ხო აი საწყის დაბნეულობა ან რაღაც ეპიზოდური ჩავარდნები თამაშის განმავლობაში ავსტრალიასთანაც დაგვემართა და პირველი 20 წუთი ფაქტიურად თამაში ვერ შევედით. ავსტრალია შემოგვიწია ძალიან სწრაფად, შემოგვიწია სამხრეთ უსტრიში, რომლის დაცვას ჩვენთვის ისედაც პრობლემატური არის, იმიტომ რომ მაქსტილთან დაცვის თამაში ჩვენ მიჩეული არ ვართ ხა. მსოფლიო თასის გარეთ არგენტინასთან გვაქვს თამაშები, მაგრამ ის ცალკე სამფრეთული სტილია და ეხლა ნაღდი სამფრეთული, ხო, ეს ზელანდია, ავსტრალიის შეტევები რო აღვოთ, მაგასთან მსოფლიოს გარეთ ფაქტობრივად ნათამაშები არ გვაქვს და ალღო ვერა უღეთ ეს ერთი და პლუს რაღაც სიჩქარე რა რითაც ეგვე თამაშები. ნეხი ქვია ამას თუ რაც ქვია, დაუშვი ძალიან ბევრი შეცდომა და ეს შეცდომები ძალიან მარტივად გარდასახეს მერი ავსტრალიელებმა. ეგ იყო საწყისი პერიოდი, უბრალოდ თავიდან განახლების შემდეგ ნინიმ კარგა წაიღო ბურთი და დაჯარ
გავევდნენ და გავეტანე ჯარიმან და 3-0 გავედი წინ. ამის მერე დაახლოებით არ ვიცი 20-25 წუთი სრული დომინაცია ქონდა ავსტრალიას. ჩვენ ვუშვებდით შეცდომებს და როგორც ჩვენ თქვი, ამ შეცდომებზე უკვე ავსტრალია აგებდა ისეთ შეტევას, რომელსაც ფაქტობრივად ვერ ვიცავდით. ანუ თუნდაც რომ პირველ ელოზე ვისაუბროთ, ხო? რა მოხდა რომ ალანიასის ხუთწამიანი და უთვალისო თავის ჩამოგვარცხავს საჟუმო და მიიღე შერკენება და იმ შერკენებიდან ისეთ სიჩქარით შეგვიტიეს, რომ კი გავაკეთეთ ბოჭვები, მაგრამ ყველა ბოჭვა იყო უკან და თან ეს ის მაგდერმოტი ძალიან ჩქარის ხრა ნომერია, მგონი რომ სპეციალურად დაგვიყენეს, იმიტომ რომ აი ეგ ძალიან მაგალებში ათამაშებს. იდეაში მსოფლიო თასის მანგანი თამაშა ძირითადში, ხა ვერ იტყვი რომ სპეციალურად დაგვიყენეს, უბრალოდ ავსტრალიელები ეგეთ რაღაც თამაშობენ. ეს გორდონზე უფრო ჩქარის ხრა ნომერია და მაგიტომ მგონია რომ აი სპეციალურად დაგვიყენეს, რომ კიდე უფრო მაგალ ტემპში ეთამაშებინა გუნდი ვიდეო გორდონზე. ხა ავსტრალიური რაგბის ფილოსოფია ეგაი რომ სტრაფად თამაშობენ, ხა მარა არა ქუშა ხო მაგდენმოტია თუ ნიკვაიტი ყოველთვის ცდილობენ. ნიკვაიტის და გორდონის ორივე ჩქარა თამაშებდა, მაგრამ უმეტეს ეხა თუ დამცველი გუნდი აძლევს ამის საშუალებას, ხა აბსოლუტური დომინაცია გაგკეთეს პირველ რიგში ფორვარდებით და აი ვერანაი ან მარტო იმას ვახერხებთ რომ გამოქანებულ კაცს ვაჩერებდით რაღაც მანძილის დაკარგვის მერე და იქ რაკი შენელებაზე საერთოდ საუბარი არისო დაგვიჭირდა დაცვა იგი ხო აი პირველ ლელოზე ხო შერკინებიდან 22-დან იყო 22-ის გარეთ იყო მგონი 22-ის გარეთ 4 ფაზაში დაგვდეს ლელო ანუ დაახლოებით თვითონ წაღებაზე წაიღეს 5 მეტრი რა 5-6 მეტრი ხო და კი გავაჩერეთ ანუ 4 ბოჭო ხო გავაკეთეთ მაგრამ ყველა იყო როგორიც რომ გადაგჯეჯგვამე და მოედებით ხო ნუ შებოჭილკას ბოლოს შერდება ეგენი თან როგორი მომენტი იყო იცი იმიტომ კი არა რომ ვერ შევბოჭეთ ამ კონტაქტში გაჯობეს ერთ-ერთზე უბრალოდ ჩვენ დაცვა არ იყო მოწყობილი არც ეს შემთხვევაში ფეხზე არ ვიდექით საკმარისა დაცვაზე გამაგრებული არ ქონდა და უბრალოდ პირდაპირ სიტუაციებში გიტებდნენ და შენ მერე წაპოტინება გიწევდა და ეგ იყო აი პირველი 20 წუთის თელი ის რა ქვია რა მთავარი შინაარსი ხო არა ზოგადად შემდეგაც ახლა ავსტრალია როცა გიტევდა ფაქტიურად ყველას მასე აკეთებდა მერე გადავალთ რამდენიმე რუსი შევძილით მაგალითად დაცვა ნუ პირველ 20 წუთში გაგვიკეთეს მარტივი დომინაცია ანგარიში ძალიან წინ გავიდნენ და მერე დადგა ასე ვთქვათ ჩვენი დრო ბუთი ხო მარა იმაზე მინდა ხაზგასმა რომ დომინაცია გაგვიკეთა ავსტრალიამ უბრალოდ ეს დომინაცია ააგეს ჩვენ შეცდომებზე ანუ ყველა შემთხვევა როდესაც პირველ ტაიმში ლელო დაგვიდეს ძირითადად მოყვა ჩვენ უხეშ შეცდომებს რა კი ხა მეორე ლელო იყო ჯერ ნინიაშვილმა გაარტყა ავსტრალიას ბუთი მერე ალანიას დაუფარეთ ანუ აი კომენტები იყო რომ ეს ალანიას ხუთწამიანი რასაც პირველ ლელო მოყვა შემდეგ იყო ნინიმ და ალანიამ შე როგორც რო გაარტყეს და დაუფარეს მაგის მერე ჩვენი აუტი მოხდა და ჩვენი აუტი გადავაცილეთ პირდაპირ და ჩაიგდეს ბურთი და ეგრევე ზუსტად ის ჩქარი-ჩქარი შეტევები წამოიწეს. მესამე იყო რომ კახოიძე მაიკი და ძალიან უაზრო ჯარიმა ნახევარის იქით სრულად უაზრო აფსაიდი რა არისო მაგის საჭიროება. მან როგორი მომენტი იყო იცი რომ ჩვენ ბერჯერ დავჯარიმდი ჩეტევის დროს, მაგრამ იქ უკვე წნეხში ვიყავით და ეგ გასაგები არის ეგ ჯარიმები. აქ არ ვიყავით წნეხში უბრალოდ არასწორად დავიცავით და მეოთხე ლელო ტაიმის ბოლოს უკვე ის იყო როდესაც თედომ განახლება ვერ დაიჭირა. ჯარიმა ავაცილეთ მე თედომ განახლება ვერ დაიჭირა და შესაბამისად მათ მიესაც ისევ შესატევი ბურთი. ანუ ის რო თელი პირველი ტაიმის შინაარსი ეგ იყო რომ ჩვენ შეცდომებს უშვებდით უხეშს. ამ შეცდომებზე უკვე მერე ავსტრალია ისეთი გუნდია რომ ჩვენთან უპირატესობა ქონდა კონტაქტებში, სიჩქარეში, არ გუპატიობდა ასეთ შეცდომებს და ამ შეცდომებზე ააგო 4 ლელო ძალიან კარგად და კი, ნუ მანამდე ხა იმ ავსტრალიის მე-4 და მე-3 შორის იყო ასე თქვა ჩვენი მომენტუმი, მოვიგდეთ ბურთი და სადეთ შეტევები, მაგრამ აი აქაც ისევ და ისევ განმეურდები ჩვენ ისევ გაგვიჭირდა შეტევების დასრულება, ხო? იქ მოლი ჩაგვიხურეს, არასწორი პასები. ანუ პირველი ტაიმის თუ არა, პირველი ტაიმის სტატისტიკა იყო რომ ავსტრალიამ 6 შემოსვლა 4 ლელო დაგვიდო, 22 შემოსვლი და ჩვენ 4 შესვლიდან 1 ლელო დავდეთ. ხო, ეგ იყო რომ იმათა გაგვიჭირდა ანუ პირველ ტაიმში თუნდაც ასახადა ლელოში და ჩვენ ვერც ერთი. და აი ავსტრალიელების მე-4 ლელო ყველა ეს დასანანი, იმიტომ იყო რომ ლელო დავდეთ, კიკოფი დაგვიტყეს, ავიღე და წამოვიღეთ კონტრშეტევა ძალიან კარგი და დემურ თავსაძეზე უხეშდნენ მაშინ და წითელი ბარათით გააგდეს ავსტრალიის ფრთა და აი მაგ დროს მივიღეთ კრიტიკული ქულა, ხო? ანუ 19-ით 10 იყო მაგ დროს ანგარიში და მივიღეთ კიდე ქულა. ჩვენ როცა მეტობაში უნდა ყოფილიყავით. ეს სამწუხაროდ ჩვენ გვჩვევია, რომ არქს რო გავაკეთებთ, მე შეცდომას უშვებთ და მალევე გვიდემენ ლელოს. ანუ ესეთ დონის გუნდებთან, ახლა პატარა გუნდებთან რა თქმა უნდა ანაკლებად, მაგრამ არა პატარებთან უშვებს შეცდომებს, მაგრამ ისინი ვერ გჯიან და მის გამო. აქ რაცა დაგჩვევდა ესე ფიჯისთანაც მოგვივიდა, იაპონიისთანაც მოგვივიდა რომ დაუდეს ლელო და მე წამოიღეს და დაგვიდეს. ეგ
გამოსასწორებელი აღკარდა. ცოტა იმას მინდა დაუბრუნდე, ჩვენ როგ დომინაცია რა მათ ლელოსთან ახლოს ვიყავით, ხო? ძალიან გაგუჭირდა ლელოსთადება, ძალიან. მოლში ვერ ვაჯობეთ თავისთავად, ეგ არც არის გასაკვირი. მოლს აღარ ვახსენე, მემორი ავიჯობე. აი რემი ეძალეში გაგუჭირდა უპირატესობის მოპოვება და იყო ორი მომენტი, მე როგორი ხაზი, თან როგორი ყო, იცი რომ ისინი მოგვიგერიებდნენ, მაგრამ მე ბურთი ჩვენთან გამოდიოდა და ჩვენ შეტევა ნახდებოდა ხოლმე, ხან აუტიდან, ხან ისე და ხან ასე და. ორი მომენტი იყო, ერთხელ ტაბუცაძესთან ცოტა ცუდი პასი მივიდა, ვერ დაიჭერა მე ტაბუცაძემ და ერთი მომენტი უპირატესობა როცა გქონდა, ძალიან კარგი მომენტი იყო, ეგ ეგეთი კარგი ჩათამაშება, რეალურად და ალბათ ამ თამაში არ გქონია. სუბთა ჩათამაშება. ანუ დანარჩენი ლელოები რაც დავდეთ მე მეულად იქ ცოტა გამართლება იყო, ცოტა რაცა ის იყო რა ქვია, დაუგეგმავი მომენტი, რაღაც გაცოცხლებული ბურთები და ეგეთი იყო და ეს იყო ის მომენტი, როდესაც მართლა დალაგებული კარგი შეტევა გავაკეთეთ იდეაში. ალანიამ გაიტანა ჩოლებრივად დაძე, მათკავონ გადაწო ნინიაშვილს და აქ ჩანს რომ ერთ კარგ მორაგვეს რამ ხელა ეს რაღაცები შეცვლა შეუძლია, რომ ეს ნინიაშვილის ჩქარი ხელი რაც მან გააკეთა და სუცხირძეს როგორც გადააწოდა პას ხო, ანუ მაგას ჭირდება დონე რა. გავაკეთეთ მეტობა ჩოლებრივ ავსტრალიასთან, რომელიც იყო 15 კაცი და თაფლაძე იყო სრულად ცარიელი, ან მეტობა გქონდა ჩოლებრივი. ეს არის აი კლასიკურად რაცაც რაგბი აკეთებს, რომ დაჩეჩქვე და მერე ხაზე გაიტანე და მეტობაში აღმოჩნდები და ეს გავაკეთეთ ძალიან კარგად. ძალიან კარგი მომენტი იყო რა. ეს ლელო რო დაგვედო მერჩენებოდა ჩვენ ყველა სხვა ლელოს, იმიტომ რომ კარგად დამუშავებული იქნებოდა. უბრალოდ აი ეს ჩვენი წუნი რო რაღაცა სადღაც უპირატესობას ვერ უიყენებდა ვიღაცამ, მაინც უნდა გააფუჭოს სუცხირძემ, ნუ ცუდი პასე გაუშვა და ისე ბაბუნაშვილმა რო დადო მანდა უპირატესობა ქონდა ხო? აა აი გა უპირატესობა იყო გათამაშებული მგონი, მან არ ქონია უპირატესობა. ხო, აღარ მახსოვს. და ეგ ბაბუნაშვილის ლელო, ხა მან ისეთი ჩოლებრივი მიზელებები იყო ცუდი არა, არც კარგი დიდად, მაგრამ ნუ ბაბუნაშვილმა რაც გააკეთა, ეგ არის აი რატომაც მომწონს ეს ბიჭო, რომ ძალიან ჭკვიანურად დადო ლელო. რამდენი ხანი ელოდა თავის მომეს რაღაცა დააწუნდა და მაგას ბევრი ვერ დადებს ხოლმე, თან არაფერი ისეთი არ გავკეთები, არც ჯანი გამოიყენა. უბრალოდ სისრაფე და სისხარტე გამოიყენა და მან ეხა არ იყო მეტი საჭირო. ხათი შეიძლება ვარენტინი მას მაგარი შეუსრულა, ლელო როცა დაგვიდო, ზურგზე რო დაუტრიალდა. ბოჭვისას ან ტექნიკურად იმანაც მაგრა შეგვისრულა, მაგრამ ნუ ჩვენს ახლა ჩვენ აა და მან ბაბუნაშვილს ლელოზოს რა იყო, ეს ძალიან კაი მომენტი, რომ ეგ იყო 19-3 უკვე. და კარების წინ ქონდა ჯარემა და მგონი ორი ჯარემა და არც ერთი არ დავარტყი კარებში და ლელოზე ვითამაშობ. ხო, რა აზრია უკვე კარში დარტყმას, მაგრამ სხვა შეს გამიკვირდა. ანუ 19-6 უკვე ესეთი ანგარიშია კიდე ერთი ჯარემა და ბრუნდები, მაგრამ მან რა იყო ისი მთავარი მუღამი, რომ გან ანგარიში, ანუ 19-6 არ არის ესეთი კატასტროფული ანგარიში. მან იყო მთავარი, რომ ავსტრალიამ გადაგვიარა 20-25 წუთი მანამდე რა და აი ე მაგდროს გჭირდება ლელო რო თამაში დაბრუნდე და არა სამი ქულა, თორე ქულებში დიდი სხვაობა არ იქნებოდა. პრობლემა ის იყო, რომ ძალიან დაჩაგრულები ვიყავით და დასაბრუნებლად ჭირდებოდა ლელო და არა სამი ქულა და თან პლუს ხალისი, ასე ვთქვათ, ხალისი ქონდა იმისი, რომ დაუბრუნებულიყავით და გვეთამაშე. შემდეგ ბევრი გუნდი ეგეც წნეხს პირველ 20 წუთში, 20 წუთს მერე ეგეც წნეხს ვერ უძლებს ხოლმე. ხო და აი მაგ მომენტში დაიწყო ზუსტად ის, რომ მაგ მომენტის მერე გაყვა ამ თამაშს ფონად, რომ რამდენჯერაც გავრისკეთ, უმეტესად შედეგი მივიღეთ. ანუ იგივე იყო ამის მერე განახლება, რომ დაარტყეს ნინიაშვილმა, რომ წაიღო ჩვენი 22-დან წავი ვიღეთ იმით რა ქვია ხელით ნინიაშვილმა ორი კაცი მოატყო, კახოიძეს, კახოიძემ კაცი აუყანა, გაუყანა თაფლაძეს და თაფლაძემ ფეხი დაარტყა და წითელი ვარ. ანუ ჩვენი 22-დან ხა ავსტრალიასთან რამდენჯერ წაგვიღიან ეგეთი დონის გუნთან, ხო? ეგეთი რისკი. ავსტრალიასთან ორჯერ წამოვიღეთ, ხა თამაშის ბოლოსაც წამოვიღეთ. კი, მაგრამ მე გეუბნები რომ ჩვენ სტანდარტულად მაგას არ თამაშობთ და რადგან აი ეს ლელოს მომენტში გავრისკეთ, რაც სწორი რისკი იყო გამართლებული აბსოლუტურად და კარში არ დავატყე და წავედით ლელოზე, ლელო დავდეთ მერე აქრო თამაში დავიწყეთ ეგრევე ჩვენი 22-დან კარგ მომენტში, იმიტომ რომ არეული იყო იმათი დაცვა. მანდაც გაგვიმართლა და წითელი ბარათი აიღეს და მერე ეს ფონდან გადაყარა. ხო, მაგის მერე აი ამ ორი ეპიზოდის შემდეგ რაც შეახსენე, ხო, ცოტა კონტექსტთან ამოგლეჯილი მეჩვენა იმ ჯარიმის კარში დარტყმა. ანუ თაფლაძე ზერო და ჯარიდან ბურთის დაცემის ადგილიდან დაინიშნა ჯარიმა და აი ცოტა კი არა და საკმაოდ გამიკვირდა. რასაც მერე იდეაში მოყვა მეოთხე ლელო. ხო, აი იმიტომ კი პოსტფაქტუმ კი არ ვიძახი რომ აი 10 და მერე ლელო მივიღეთ. ხო, ხა მაგ მანძილიდან დარტყმა მაშინ როცა აი მომენტუმი მაგროს ჩვენკენ იყო წამოსული, ხო, ლელო დაუდე, კონტრშეტევა წამოუღე, კაცი გაუგდეს, ასე თუ ისე შენი იტალღა არის ისევ და მე ვფიქრობ, რომ აი ეგეც შეცდომა იყო მაგ ეპიზოდზე გადაგდო. თუ მეტეს რომ ერთს დავამატებ, რომ ძალიან ჭირს ხოლმე ზოგადად ჩვენი დამწკმელების სტატისტიკის ნახვა, ხო, და ამ თამაშში ზუსტად მაგ დარტყმის წინაჩვენეს, რომ მატკავას აქვს 73%-იანი სიზუსტე რეალიზაციის კარში დარტყმის. ხო, მატკავა ჯერჯერობით
მაგალითად არ არის კაი დამპლოდი და მე მაინც მიმარჩნია რომ აუჩი უნდა წასულიყავით მაგების წუთში. მიზანი ჩემთვის გასაგებია 38 წუთია მეტობაში ხარ და 19-13 გინდა რომ გახადო ანგარიში რომ მე ხო მე კიკოფს დაგირტყამენ აქ 23-ს პრინციპი გასაგებია მაგრამ შეგეკამათე შენ თამაშამდე მაგაზე თამაშის დროს თამაშამდე პოდკასტამდე შეგეკამათეს და მაშინ არანაირად არ მესმოდა შენი ხომ არა ეხა როგორც ახსენე შენი აზრი ხო უკვე გასაგებია და მან არ მოვიკარო მართლა მომენტამდე კონტექსტი ხო ანუ კონტექსტი აღარ მიყვა ეგ და ხო უბრალოდ არის ის რომ ყოველსაი მან კიდე ეს იყო გასათვალისწინებელი ალბათ რომ ძალიან გაგუჭირდა ემლელოს დადება დიდი ხანი დავდებდით ხო არა გაგუჭი არ გეთახმები ხო რამდენი გამოგვაბუნძულეს უკან მაგრამ მაინც დავდე საბოლოო ჯამში და იყო კიდე რომ აუჩი რომ გადაიტანა მე ერთხელ მოიჭირდება კარგი რაღაცა და ეს რაღაცები რო გვიჭირდა მე მგონია რომ მარტივი გამოსავალიზე წავედით მაგრამ ხო არ გაამართლა საბოლოო ჯამში იმიტომ რომ ჯარიმის მაგა და აქეთ არა რო არ გაამართლ რო ვერ გაიტან და ლელო რომ ვიღოთ მაგის გამო არ ვიცახი მე ვფიქრობ რაც ახსენე კი ეგ მქონდა მე აი ჩემთვის მარტივი სათქმელია ხო ტელევიზორში უყურებდი მაგას მაგრამ ისეთ შეგრძნება მქონდა რომ აი სანამ აცილებდა ყველა კარი რომ მიუთეთ რომ ფიქრობდი რომ ეს არასწორი გადაწყვეტილება იმიტომ რომ აი შენ ტალღაზე ხარ და შენ ტალღა ბოლომდე უნდა მიგეყვანა ნუ დავსრულდა ეს ტაიმი ჩვენი გატანის მეგობრებს აქეთ მივიღეთ ქულები და დაიწყო მეორე ტაიმი. და პირველი ტაიმი საკმაოდ დიდი ანგარიშს წავაგეთ, ხო? 16 ქულა წავაგეთ და სხვაშორის ცოტა ისეთი სასაცილო მომენტი იყო კაპიტანს რო აცნობა საჯვარო შენი მოთამაშე უნდა გავაგდო, გეკოლება პანაშვიძე და მისაცავს ისე უბლებო და ვიცი რაო, ეხა გალიხილესო და რა უკნა ციტელიაზო. აი ამ ციტელზე ხა დავამატებ, ბევრი ის გამოიწვია, რა ქვია, აურზაური თუ ორაზროვნება. ციტელი ჯერჯერობით საერთაშორისო რაგბიში არის ციტელი, მთელი თამაში გადიხარ გარედან 20 წლამდელების ტურნირზე იყო რომ იყოს იყო 20 წუთიანი ციტელი. იაპონიასთანაც იყო ბოლომდე ციტელი. ხო, იაპონიასთანაც იყო ბოლომდე ციტელი. საერთაშორისო რაგბიში ანუ ხო არის მიღებული ბოლომდე ციტელი. უბრალოდ არის გამონაკლისი თუ გუნდები შეთანხმდებიან რომ აი ეგეც არის. ორივე გუნდისთვის ციტელი იყოს 20 წუთიანი. ესე იგი 20 წუთიანი. ჩვენ ამას დავთანხმდით. ავსტრალიელებმა შემოგთავაზეს ამ პირიქით. არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ამას დავთანხმდით და ეხლა ხო რამდენად ეხა აი რაღაცნაირი არასრული ორგანიზაცია თამაშის წირო შევთანხმებულიყავით ჩვენ და ავსტრალია რომ 16 კაცი თამაშობს არ 16 არა აი მაგალითად ორ მაგ ბოჭებს არ ვართ ან რაღში გლეწებს არ ვართ რაღაცა რო გეთქვა რა რაზგვიზავდნენ ეხა აი მოლი არ არის თქონ უნდა შეგვეთავაზები არა ჩვენ შეგვედობა კიდე ეხა ციტელზე დახტავდებით მაგრამ მოლი არ იყოს მოლებს არ ვართ ან ერთ კაჩერებაზე რო ყოფილიყო დავთიტრო ერთი ორლელოს ხო ის ორლელო შეიძლება აგვეცნიან. არა იცი, ანუ მოლიდრო ვიღაც წერებიანი კლასიფიკაცია და დაგცინის. მოლიდრო მოგვაცნენ ეგრევე შედიოდნენ ხოლმე, ამიტომ არ მგონია მაგას, მოს თუ აკრძალავდით ბოლომდე კი. ხო არა, ძალიან უცნაური არის. ვიცი რა, მოდი შევთანხმდით და მოდი ამ წესებით ვითამაშოთ. ეხლა პირობითად აი შემდეგ ტესტზე მე რომ მომინდეს 95 წლის წესებით თამაში, რას მიშვები? შენ ვაფსაითოდ ვერ თამაშობ, ზოგადად იმდო რაფერ არ მოგინდება. კი, გადავედით მეორე ტაიმზე. მეორე ტაიმის რაღაცა ცოტა იმ მათი აქტიურობით დაიწყო სავით მე რა იყო რაც მნიშვნელოვანი იყო მატკავას კარგი გამოტანა და აი აქედან მოუგეთ იმათ აუტი კი არა და აუტი მოიგეს მაგრამ მოლი დაუშალეთ მოლი დაუშალეთ ასე უნდა გასაგები იყოს ერთი ორჯერ კარგი მომენტი იყო როდესაც მოლში ასე თუ ისე დავდექი და ერთი ეგ იყო რა და ბურთი ჩვენი იყო და აი აქედან იწყება აი ეს რაღაცა გამოყოლილი გარისკვა კაი ამართლებს თემა და დაშლილ მოლიდან ჩვენ კონჩეტევა წავიღე ძალიან კარგი და ნუ ნინიაშვილმო რო ჩაიგდო ბურთი ხო იქ ეგრევე შეტეხა რა თქმა უნდა ოფლოუდი ამოაგდო ხო მე რე კახოიძემას ოფლოუდი ამოაგდო სხვა შორის კარგად შეტეხა კახოიძემას სივრცეში და ანუ ძალიან უცნაური ოფლოუდი ამოაგდო იმიტომ რომ რეალურად ჩანდა თავიდანვე რომ ვერ მივიდოდა ნინიაშვილამდე ისე კარგად ფარავდა ხო მაგრამ რადგან ამოაგდო მაინც ეგ ოფლოუდი ვერ დაიჭირა იმან და მე ნინიაშვილა ფეხი მიარტყა და ეგეთი ბურთი როგორ დაუბრუნდა ხო აი დამწყოს მოხდა ფეხზე არ ვიცი საიდან მიიწება ეს ბურთი უკან რა მაგრამ რადგან გავრისკეთ ახაც გაგვიმართლა და ეს რა არის რა ყვილად ანუ ესე კერ დაგვეცა ჰაერიდან ეს ბედი ანუ ჩვენ ეს მოვითხოვეთ და მოგვეცა მერე რა იმიტომ რომ მან შეუტიეთ ხო არა ხო არის ხო ზელანდიური გამოთქმა არის ბურთმაიცის ის უნდა აუხდეს ხო აი ეგ შემდეგ ლევოს უფრო ეხმიანება მაგრამ არა ახაც ახლა აშკარად ისე იყო რომ იმ ავსტრალიელის ფეხიდან ნებისმიერ მხარეს შეიძლებაოდა ეს ბურთი წასულიყო და მალევე ნუ იმ კიკოფი ოშმარი 5 წუთი თუ არ ვიცი სამი წუთი კიკოფი დავკარგეთ ხო რაც არ უნდა გასაკვირიყოს შე
შემოგვიტია და ჩვენ 22-ში ისევ ნინიაშვილმა წაართვა ბურთი ჩვენ ლელოში ფაქტობრივად. ხო და მან რა იყო ესე სწეს მოლთხო გაწვებოდნენ და აქ გააკეთეს სრუმოლ და გადაბმის წერტილს შეგვიტიეს მაგრად რა იქ არკაძე უკან ეხევდა და აი კუნთელია მოლის მეორე მხრიდან გადმოძურა და როგორ ფეხზე შებოჭა იცი ხელა კაცი და ნუ მე იყო რომ აი ნინიაშვილმა მოაგდო მარა ამოღლიტა რა მარა აი კუნთელიას გადმოსვლას მნიშვნელოვანია ეგეთ დროს რა ხო კი არ გამოედიშა ეპიზოდიდან და კარგად წაიკითხა სიტუაცია თავისთავად მე ნინიაშვილს ღლეტვა მაგას თუ ოდესმე ნახავდი რომ ჩვენმა ნაკრებმა ავსტრალიაში შეუტია საკუთარი ლელოდან არ მეგონა და თან როგორ გითხრა ნუ საღინაძემ გააკეთა პასი საღინაძე არის ძალიან ხშირად დამწყვალი ადამიანი მაგრამ აიქ ორი კაცი ყავდა და ძალიან გაუჭირდებოდა სწორი პასი გააკეთა და ნიყო რა სივრცე აშკარად გამოჩნდა და მე კესელაძემ გააკეთა პასი მართალია მაღალი იყო მაგრამ ხო თან ტაბუცაძემ დაიჭი ახლა ტაბუცაც ცოტა ისეთ ხელები აქვს რა ქვია მაგრამ დაიჭირა და მანდაც რო გავრისკეთ ჩვენი ლელოდა რო წამოვიღეთ ხო მე იყო ეგეთი მომენტი რომ ტაბუც რო ფეხს რო ურტყავს კარგად ჩანს რომ ნაუტში ურტყავდა აშკარად რა უნდა და რო აუჭიდა რა სწორი არის ანუ მაგ მომენტში სწორი აუტისკენ ცუდი ფეხი არისო ეგ ზურგს უკან დაარტყა და აუტისკენ მიდიოდა კიდეს რო სხვანაირად რო გადაგორებული იყო მაგრამ რო დაინახა რომ შეიძლებაოდა არ წასულიყო აუტში უბრალოდ გადაგორება ჭირდებოდა რო აუტში წასულიყო ხო ამ წამიერი გაჩერების მერე დაგაზა და ძალიან ჩქარა დაგაზა ანუ ავსტრალიელები კი მიერბოდნენ მაგრამ რაღაცა თითქოს მაქსიმალურებით ისე მიზდებდნენ რომ აი არავინ არ გამოვიდებაო. აი ეს რისკი და ეს მონდომება დაუფასდა ზუსტად, ანუ გუნც რისკი და ტაბუცას უკვე ეგარბენი დაუფასდა რომ ეგრე რანაირად აოხდა ბურთი და თან მე ცალი ხელით დაიჭირა ისე რომ იმათ მცველს ამოღლიტა ორი ხელით ძილობდა ბოჭოს ხო ეგეც რაღაც სასწაული ბურთი ჩაუვარდა ხელში და მარა ვიმსახურებდით მაგ ბურთის ეგრე ახტომას, იმიტომ რომ გავრისკეთ და სწორად გავრისკეთ რა თავარია რა და ფანტასტიკური ანაშენებს გადავა რომ ტაბუცას უწურო ამ ტესტებზე ძალიან კარგი იყო აი ეგეთ ეპიზოდებში ბურთის დაჭრა შეიძლება სხვა შეის იაპონიასთანაც თაფლაძემ ძალიან ცუდი პასი მისცა თუ გახსოვს ანალიზს ნებობდა ხო და მაღლა და უკან და ისიც ცალი ხელით დაიჭირა ანუ ცალი ხელით ბურთის ცალი ხელით დაიჭირა ეს აშკარად ეთქვა და ნუ ზოგადად ხო მეგ იყო და მე აი გახდა 26-24 და აი როგორი სიტუაცია იყო იცი ბოდი ლენგვიჯს რო ამბობენ გამოჩნდა რომ ავსტრალია მაგრა დაიძაბა ჩვენს რაღაც მომენტში დაიწყეს. აი მანდ ერთი მომენტი გვინდოდა კიდე და ხო და აი მანდ რა მოხდა? აი უკვე რეალობა ამოგება. ცუდი რაღაც ის შეგვემთხვა, რაც აი როგორი სახელი დავარქვა, არ ვიცი, ანუ ავსტრალიამ დაგვირთყა ბურთი დაუბრუნეთ, დაიწყო და შეტევა გაუჩერეთ. ფაქტიურად მე მგონი პირველი შეტევა იყო, რომელიც სუფთად გაუჩერეთ მოედნის ცენტრში და ივანიშვილმა აიღო როგორი ჯარი მაიცი, აი 80 წუთ ნათამაშევ კაც რო ემართება ხოლმე რა. აი აბსოლუტურად უაზროდ ჩარჩა თამაშ გარეშე და გადატყა მანდ გადატყა. მე ეგრე მომეჩვენა, მაგრამ მანდ რა იყო ხა გამეორებით უყურე და ალალატოა ჩათალახი ეგ. ბიჭო, ივანიშვილს იჭერს და ზემოდან აწובה ესე მუხლით და არუშებს და ეს ივანიშვილი გამოძრომას ცდილობს. ანუ აქ ივანიშვილმა გამოუცდელობით და იმით დაჯარიმდა რა. აი, მუნდოდა გამოსვლა, მაგრამ ვერ გამოდიოდა, იმიტომ ეს აწובה. მე ალალატომ ზედმეტი არ დაიჭირა ის რომ სად შეამჩნია და რაღაცა და ადგა და მე ივანიშვილმა გაბრაზებული რომ რატო არ მიშვებდიოდა რაღაცა დაუწყო მალულად ჯიკაობა. და მე დაიწყო უკასიარული და ამდეს არ გასლის ტიერ ერთის დონე და მოყვა ეგრევე აფსაიში რა. ხო არა, თავისთავად, ხო და. ეგ იყო გამოუცდელობით და იმით მოვიდა. ხო და აი მაქიდან ავიყოლიეთ, ანუ მაგ ჯარიმოდან აგვიყოლიეს, კიდე სამჯერ დავჯარიმდით, მერე ნინიაშვილი გავარდა. მერე უაზრო ყოთელი მოყვა და ეგ ჯერ ეგ ერთი იმითო უაზრო რომ გაფრთხილებული ვიყავით, რომ არ აიკიდოთ და თორე ყოთელს მოგცემთ და გაგაგდებთ, მერე თვითონაც სცენიკური თამაში იყო უკვე ეგ და მარტო მაგაზე შეიძლება და გაგდება. არა, მაგაზე გააგდო, იმიტომ რომ მაგის მერე გააფრთხილა საღინაზე. ყველაზე ცუდი რაც იყო, ხო? არის რომ მანამდე უპირატესობა უკვე ჰქონდათ გონი მოლის ჩაქცევისთვის თუ რაღაცისთვის და რომს გაემართლებინა ნინიაშვილს ხო მაინც უბრუნდებოდა ბურთი და აზრი არ ჰქონდა ანუ ძალიან ცუდი ჯარიმები ავიღეთ აი ჰქონდათ კიდე უპირატესობა კიდე ხო მაგრამ აი მაგ მომენტში აი 4-5 ჯარიმა ისე მივაყოლეთ რომ აი წელში გავწყდით ასე ვთქვათ აი იყო ზუსტად რომ დაგვიდეს და ვეღარ გამოვიდეთ ოგებაზე რომ რაღაცა უკვე ჩანდა და ოცნება შეგელო აი უელსთანაც იყო ეგ მომენტი უელსმაც ხო მარტივად დაიწყო თავიდან თამაში ჩვენთან ლელოები დაგვიდეს და
წინ გავიდნენ. სოფლიოს ამბობ შენ. და სოფლიოზე არა, როცა მოუგეთ უელს, წინ გავიდნენ მარტივად მგონი ორი ლელო დაგვიდეს თუ რაღაცა და ხო, მოკლედ წინ იყვნენ და და მე ჩვენ უბრალოდ დავბრუნდით თამაში. სოფლიოზეს პრინციპში იგივე სცენარი იყო, სოფლიოს სამი ქული დავბრუნდი. ხო, სოფლიოზე ვერ და აი უელსთან ყველა ეს კრიტიკული მომენტი, რომელიც უკვე თამაშის მოსაგებად იყო საჭირო, კარგად წავმართეთ იქ შერკინება, იქ რაღაცა ვოლუნდერ ვირბინე რაღაცა მომენტები იყო, მაგ ფეხი რომ მიარტყა ვასკამდა იქეც. აი რაღაცა მომენტები იყო, რომელიც ჩვენ გეწამოგვიღეთ და აქ ეგეთ მომენტი გაუშვით ხელიდან და ამაზე მე რააცო ისე ავსტრალიამ რაც კარგად გამოდის და დაგვიდო ისე ლელოები. მე იყო ავსტრალიის ერთი ლელო. ერთი ლელო იყო არ ჩაუთვალა და ასე თუ ისე დაცულად რო ჩაითვალა ეგ მომენტი, ისევ დავიჯარებდი და ზუსტად იგივე ლელო დაგვიდეს მე ისევ მოლით და მერეც. ხო, მაგრამ სხვა ჩვენს აი მანდი ან საჯმა ძალიან კარგად იმსაჯა. მაგრამ აი მანდი იყო ერთ-ერთი მომენტი როდესაც აი ბაბუნას უხარ. რაში რო დაგვაჯარიმა. რაში ჩავარდნაზე და მან აი ეს ფროსტი იყო მგონი მორხალი. აი მე აი ეს ცეთქოს მოკაჩა და ჩააგდო ჩემი. არა, როგორ იყო თალიცი ბურთი ჩვენ ხარეს იყო გამოსული და ყველა ჩამოყალიბებულ რაში მე დაგვაჯარიმა. ჩავარდნაზე დაგვაჯარიმა, მაგრამ ჩვენ ჩავარდით მან, მაგრამ მგონი ჩაგვაგდეს და არ ჩავარდა არ იყო და შეიძლება. მაგრამ საჯმა კარგად იმსაჯა. ეგეთი ჩავარდნები ხდება, აი როგორ გითხრა. აი 60-70%-ში ეგეთი ჩავარდნა რაკებში ყოველთვის არის. მით უმეტეს როცა უკვე ბურთი ჩემ ხარეს არის. მან რაღაცა უკვე აღარ 50-40 აღარ შეგვარჩინა რა, ხო, ეხა თვითონაც ეხა დაფიქრდა, რომ ეხა მართლა არ მოუგოდო შეიძლება, არ ვიცი რა იფიქრო, მაგრამ და მე მე იყო აი კიდე აი აქ უკვე ცოტა ბედი მათკენ გადატრიალდა, რა ჩვენ რაც აგვიხდა გეყოთო და მე იყო მგონი მაგლელოს მე განახლება რომ იყო ნინიაშვილმა იბრძოლა ჰაერში და მგონი არ ეხება განმეორებაზე როგორც ნახე რა. ხო, აი განმეორებაზე გამოშთა რომ ავსტრალიელმა გადაიღო. აი ეგეს 50-50 მომენტი იყო, საჯი მაგას რო უყურებს ორივე ახტა და რაღაი მესმის ნინისთან იქით წავიდა ნინისთან წინ თამაში რატო ჩათვალა გასაგებია, მაგრამ ეგეს ბურთი მან ჩვენ დავიტოვეთ და ჩვენი შეტევა წავიდოდა. ჩვენი შეტევა უნდა ყოფილიყო. კი, აქი ჩემოგვიტიეს, დაგვაჯარიმეს, აუჩი გადავიდეს და იქაც სხვა შოუს გადამწერტილში დაგვარტყეს აუტიდან. თუ გახსოვს, პეტრიაშვილს გასცენ მაგ ეპიზოდში და უკვე ფორვარდებმა შეგვისრულეს მთელი მოედანი ირბინეს, მიუხედავად იმისა, რომ ორი ასე თქვა თავგანწირული ბოჭვა გავაკეთეთ, მე ვალენტინი მაინც დააფინიშა და მე პეტრიაშვილს იყო მეხუთე, ანუ ამის წინა, მოლის წინა, მაგრამ ეგ აი მანდ პეტრიაშვილზე მინდა ვთქვა, რომ მან მაგ რაჭავა ეხა რეალურად, მაგრამ ის არის რომ პეტრიაშვილს ჯერ ისეთი დონიდან მოდის, ჯერჯერობით მოდი მოთამაშეები ცოტა ხან შევაფასოთ. არა, კონკრეტულად ამ მომენტს ვიძახი რა, რომ ეგეთი ხო, ეგეთ რაღაც არ უნდა ხო, ამ ძალიან ჩქარა შეუტიეს იქ, ეს რაღაცა მომენტში ჩართული არის, ელოდება რომ აი გადადი რაღაცა, მაგრამ ნუ სხვა დონე არის და უნდა დაუფასდეს ის რომ ბოლომდე ბრძოლა უკან მე წავიდა შებოჭა, მაგრამ ნუ ეხა იქ იმხელა მომენტუმი მქონდა უკვე ავსტრალიას, რომ მაგას შანსი არ არის, არ დაგიდონ და ეგ ბოლომდე დაიცვა, ძალიან გაჭირდებოდა და დაგვიდეს კიდეც ლელო რა. მაგრამ მე ესე ჩვენ შემოვტრიალდით ხო, ანუ ლადოკიანასონია საკ რომელი ინტერვიუში აღარ ნახსენები, ის რაგბის თამაში ყოველც არისო შენი დრო და ჩვენი მომენტები როცა მოგვეცა ისევ შეუტიეთ და დავდეთ ისევ ლელო. ხო, აი ეს იყო სერგოს გაუხარდება ძალიან, იმიტომ რომ სუამას აღნიშნავს ხოლმე. იყო მომენტი, როდესაც ჩვენ ოპერაციებო გამოვიღეთ ძალიან კარგად. ანუ მოლში მოწოლაზე ხო, მოლში დაჯერიმდა ავსტრალია და ხაზზე გავიტანეთ და გათამაშებავთ სადეთ, ოღონდ აი ფეთი არის დავრივართ ხოლმე ისე. ხო, როგორ იყო ეს თედონ ცოტა მაღალი პას გაუკეთა მატკალას და დააჯნენ რა, თითქოს ყავდნენ, მაგრამ ნუ მატკალო ჩანზია ხო ვიცი და მოიშორე თორე ადამიანი ოფლოდი და მე რა იყო ძალიან კაი მომენტი, როდესაც თედომ მიყო ან არ დატოვა მარტო და ამ მატკალას ოფლოუდზე თელი დასვა გადმოვიდა და თედო დარჩა იქ ორცოლთან ახლოს თედო და ტაბუც. ხო, და თედო მან ძალიან მაღალ დონეზე შეასრულა ის, რომ გაასწორა სირბილი, ანუ რაც ყველა არგმა მორაგმა უნდა იცოდეს ეგუნარები გამოვლენა, რომ გაასწორა სირბილი, ბურთი ორ ხელს შეეჭირა და მირბოდა ჩოლებრივა და ძალიან კარგ დროს გაუშვა პასი და მე უკვე ტაბუც ამ ხელით ჩამოეშორა მეტოქე და შეხვდა და დაამიწა. აი რა ძალიან კარგი მომენტი იყო ეგ რეალურად რა, ძალიან მომეწონა. კი. ანუ ალბათ ამ ლელოებიდან ყველა კარგი ლელო მაინც ეგ იყო რა. ხო, უფრო გათამაშებული უფრო იყო რა, ანუ კონტრშეტევა არისო და რაღაც ისეთი ხო, რაღაცა გამართლება აქ არ ყოფილა საერთოდ რა, ეს რაღაცა უკვე შესრულება იყო რა. მე კიდე ქონდა მომენტი, ჩვენი 22-დან წამოვედით, ანუ ნუ მე ისევ დავჯერდით მოეტიცენში და ისევ მოლით სულ და თემა რა იყო ეს ბოლოს, მე ვუტევდით კიდე უკვე თავისუფლად და ასე შემდეგ. ხო, კაი, მაგის მერეც მაგარი შეტევები გავაკეთეთ, აი მატკავას რო ოფლოუდი ჩაუჭრეს. ხო, ანუ ქონდა რა უკვე შეტევები თავისუფლად ვუტევდით
გავრისკეთ, გახსნელები ვიყავ და გავრისკეთ ბოლომდე რა, უბრალოდ ვეღარ შევძელით მეტი დიდი ფორა ქონდა და ხა. სხვა შეს ერთი ძალიან მომეწონა ეს მომენტი ნინიაშვილმა, რომ განაახლა ჩვენი 22-დან გვერდი თემას რო ეძახეს ბურთის მომტან ბიჭს, რომ შემომიგდებოდა, შემომიგდოდა ეგრევე გაათავოში და წამოიღო და მაქინა წამოვიდა ეგ კაიში. კი, ხან ჩვენი 22-დან წამოუღეთ მეორე. ფაქტი რა არის, რომ ამ თამაში კაიში ხო ვითამაშეთ, გავრისკეთ და დაგვიფასდა. ხო, ანუ ცადეთ ლაღად ვითამაშეთ. შეიძლება ეხა თქვა შემდეგ თამაში ისეთვენაირად არ გაგიმართოს, მაგრამ უკვე ის რომ შენ ცდილობ რომ მოედნის ყველა წერტილიდან ითამაშო, ხო, ეგ ჩემთვის ეხა თვალში საცემი არის და ნუ იმედია ეს ტენდენცია გაგრძელდება და რაღაც ერთჯერად, იმიტომ რომ ავსტრალია გაძლევს თამაშის საშუალებას ზოგადად, ხო, ესე დიდგორა გუნდი ნაკლებად არის, ხო, მარტო ამის ფაქტორი იმედია არ იქნება და შემდეგ თამაშებს უკვე როცა მოგვიწევს ნოემბერში დესემბერზე იგივე სურათი შენარჩუნები იქნება ამ შეტევის ხო. ფაქტი ის არის რომ 4 ლელო დავდეთ, მეორე ტაიმი ავსტრალიას მოუგეთ, ეს არის кай ფაქტები და ვითამაშეთ ძალიან ლაღი ლელოები დავდეთ და ალაგ-ალაგ შეტევა ძალიან კარგი გქონდა, ხო. მინუსები ძალიან ბევრი იყო ამ თამაში რა, ხა ეს კარგმა შეტევებმა ასე თქვა. ხო, არ უნდა გადაფაროს, იმიტომ რომ ძალიან დაიჭაგრეს პრობლემები, იგივე დარჩა. ბოლში ძალიან სუსტი იყო კონტაქტებში, პირველ ტაიმში განსაკუთრებით ძალიან წავაგეთ, მე უკვე პირველ ხაზი რო შეიცვალა ივანიშვილი შემოვიდა, ოდნავ გამოსწორდა ეს, თან შეიძლება უკვე მუხტის მეტი ხონდა, რაღაცები ოდნავ შეიცვალა, მაგრამ მაინც უფრო უპირატესობა მაქენი. ხო, არა, ამ სამივე ტესტი საერთოდ ჯამში შევაჯაოთ. პრობლემები იგივე დარჩა რაც ქონდა, გვიჭირს კონტაქტის არე, ჩვენი მოლი ისე შეტევის მოლი ისე ცვენანი მოლია, არაფერი არ გამოგვიცს აბსოლუტურად და მე რასაც ფიქრობ ჩემპირად გასახაიდან, რიჩარდი არის ისევ ძიებაში, რომ ის პირველივე ინტერვიუში რაც ქონდა, პირველი ხუთი და ის დომინანტი მაგის ძებნაში არის და ნუ ამ ძებნაში რაღაც ბურჯები შეცვალა, მეორე ხაზი შეცვალა, ანუ ხან სხვადასხვა ობიექტურადაც რო ავიღოთ, ხო, ეხა საკმაოდ ისეთი მოლოდინი მქონდა ამ ტესტების წინ და საკმაოდ кай შედეგი მივიღე. არა, кай შედეგი იყო. შემადგენლობიდან გამომდინარე, ხო, ეხა იქ ერთი ესპოარი გვყავდა ბურჯი, ორი მესამე ნომერი თავის გუნდში, ტოპის გამოცდილება აქტიურად არც ერთს არ ქონდა. ხა იგივე პეტრიაშვილი საერთოდ ნაციონალიდან მოხვდა ნაკრებში, რომელსაც მაღალ დონეზე თამაშები არ ქონდა და დებიუტმა ეხლა მოუწია, ხო, და ანუ ეს ამ პერიოდში დაშვებული შეცდომები, ხო, იგივე ეხლა ავსტრალიების ლიგაზე პეტრიაშვილი გაჭრეს, ხო, იქ გადაგმაში, ხო, ეს ჩემთვის არ იყო გასაკვირი, იმიტომ რომ ესეთი რაღაცა მაგისთვის არავის არ გაუკეთებია აქამდე, ხო, ესეთ დონეზე მაგას არ უთამაშია და სხვა ბევრ მოთამაშეზე შეიძლება იგივე თქმა თავის თავად, რომ ამ დონის თამაშები ჩვენი ფორვარდებისთვის იყო პირველი, ხო, მაშინ როცა უკვე მათ ქონდათ რაღაცა როლი, ხო, ბევრი ახალი ჭენტი მორაგვე ყავდა და მომატების პერსპექტივა მანდ არიხა, რამდენ მოუმატებენ, ხო, არა, ახალგაზრდული შემადგენლობა ფაქტიურად, ხო, ეხა 25 წელზე მეტი არ არის, ჩვენი პირველი ხაზი 25 წელზე პატარა არის, გინდა არ გინდა, კარგად ჩანს რომ არიან ჩვენთვის შეუცვლელი მორაგბეები, როგორც არის გორგაძე და სიღრმე ეგეთ იმაში ცოტა გვაქვს, ხო, არა, სიღრმეები კი არა, ან ხა პირველი ნომრები გვაკლია პოზიციაზე, ხა აუ და კიდე ერთ ფაქტს მინდა აღნიშნო ამ თამაშზე და მე უკვე სხვა კითხვას დაგესვამ, ავსტრალიასთან ვისაც ჩაუვარდა თამაში წელაზე მსოფლიოზე, ნინის აკას რა, ანუ აკამ ლელო ვერ დადო და ნინი მათ ფაქტობრივად ლელო ვერ დადო, აქე დაადებინა, ხო, და ამ თამაში ძალიან მოინდომეს აშკარა და გამიხარდა რომ ორივეს გამოვიდა კარგი თამაში. შენთვის ამ ტურნის საუკეთესო გამორჩეული მორაგბე, შენთვის საუკეთესო მორაგბე, ნუ ორს ვიტყვი, ხო, ბექსონა და ნინი, ორი ესეთი გამორჩეული რომელიც აი განსხვავებას იძლევა რა, განსხვავებას გაძლევს ეს ორი მოთამაშე, ხო, იქ ხა სხვა მოთამაშეები სხვა ჯავახია იყო, მაგრამ კარგი თავისი ნდუნა გამომდინარე ძალიან კაი იყო ეს ორი თამაში რაც მიცეს, თქვათ საღინაც ძალიან კარგი იყო, მაგრამ აი ვიტყოდი რომ აი ბექსონა და ნინი არიან ის მოთამაშეები რომლებიც განსხვავებას ქმნიან, ხო, ეხა ფაქტიურად ყველა კონტრშეტევა რაც ჩვენ წამოვიღეთ ნინიაშვილმა წამოიღო ყველა თამაში, ხო, ამ განსხვავებას გაძლევს იქ რაღაც მეტრებს იგებს და იქ მიყოლაც თუ კარგია და თუ ააწყვე მეორე უკვე შეტევა საკმაოდ სახიფათო ხდები და აი ის ვიტყოდი რომ ეს ორი მოთამაშე დიდად განაპირობებს ჩვენ. ხო, გეთანხმები აბსოლუტურად. კიდე პოზიტივს ერთ ვიტყვი, რომ მიშიკოალანიას მიცეს ეს ტესტები, ასე ვთქვათ, ხო, იქ ანუ ადრე იყო რომ ვასკა იყო პირველი და გელა იყო ფინიშერი და მიშიკოალანიას მიცეს და ვიტყოდი რომ თამაშის ცოდნით გამიჩინა იმის იმედი, რომ სტაბილური მეორე ნომერი შეიძლება მივიღოთ უკვე ჩვენ ნაკრებში. ხო, ავსტრალიის თამაში ესეთ კარგი არ გამოვიდა, რამდენიმე უხეში შეცდომა ჰქონდა, მაგრამ მაინც ანარჩენი მომენტები თამაშის ცოდნით ჩვენ მომატები ნორმალურად რაც ქონდა, ხო, ეგრე რომ გადაგჯეჯგვამენ ეხა 95 პერსონაჟს რა რას ვიძახეთ, ეს თვითონ თამაშს შეგდოთ, თამაშის მართვის სტილი რაც ქონდა, სწორი მიმართულება არის და იმედია რომ ამ პროგრესს
ასე ვთქვათ, მიაყოლებს და რიჩარდის ასე ვთქვათ შემდეგ ტესტებზე დაუფასებს ყველაფერს რა. მეც ახლა გეთანხმები ნინი და ბექსონაში როგორ შეიძლება არ დაგეთანხმო, საღინას კარგი ტურნე ქონდა, აკას კარგი ტურნე ქონდა. ზოგადად საქართველოს ნაკრებს ქონდა პრინციპში ეს კარგად შეიძლება შეფასდეს ფიჯის გარდა ერთი მოვიგეთ ავსტრალიასთან. ხო, არა, ნუ რა ვიცი, ეს დაარჩეს ნახავთ რა. პირველი ყმადაღებული პირველი ტესტი ისევ ყმადაღებული პირველი ტესტად რჩება ჩვენთვის. ახლა გამოჩნდა ამ თამაშებშიც უკვე რა. ბევრი ექსპერიმენტი იყო მაინც რაღაცებში, ადგილებში უბრალოდ ვერ იყო. თოდუას მადლობა მოგვიწია მაინც, რაღაცა კახოიძე ვნახეთ მაგალითად 13-ზე, რაც დიდი ხანია ვნახავს. ხო, არ დაიკარგა, თამამად იყო, აი ეგ არის. შეტევაში გასაკუთრებით, დაცვაში. თამამად და დაცვაში ვის არ გაუჭირდა, ეხა იმ ხელა ხალხი მოდიოდა ყველა მანძილს აგებდა ხა. თორნიკე ჯალაღონიას ხონდა 28 ბოჭვა. ყველა ბოჭვაში მანძილი წააგო მაინც, ხო, ეხა. დომინანტები ბოჭვები თუ ორნი არ ხვდებოდი, დომინანტი ბოჭვა არ ასრულებდა. აი თამამად კონკრეტულად, თორე ჩვენ არ მოვრჩებით ეგრე და ნიკონდერგუზის პოზიციაში. აი საერთო ჯამში მაინც დადებითად შევაფასებდი ზაფხულის სერიებს და ნუ ველოდებით შემოდგომის სერიებს. ხო, მე ხა კოკრელს აი ეხა რომ მითხრა 1+3 აქვს კონტრაქტი და ვიტყოდე გაუგრძელოთ თქო რა. ჯერჯერობით ეგრე ვართ, მაგრამ მე ხა მაინც ნოემბრის პროცესორეთ იანვრის დრომორჩება ჩელენჯის თამაშები ამანდ უკვე კარგად ვნახავთ და ჯერჯერობით მომწოს მის გამოშვება, არა მომწოს მის მუშაობა, თუმცა ეხა ნოემბრის ტესტებისთვის რაღაც რადიკალურ ცვლილებებს მე არ ვლოდები. უბრალოდ მანდ არის რომ აი სეზონი დაწყებული იქნება უკვე საფრანგეთში, შალომსას თამაშები იქნება და ეს მოთამაშეები შეფასება რა. ეს მოთამაშეები ვინც ყავს, ხო, უკეთეს ფორმაში უნდა ყავდეს წესით. ხო, მაგრამ ეს ხოლმე ზახდი, ანუ შალომსასაც შეაფასებ, კიდე ერთხელ ნოემბრის ტესტებს შეაფასებ და უფრო დაინახავ. შალომსას იდეაში ალბათ ჩელენჯზე უფრო შევეფასებთ, ეხა ჯგუფები ჯერჯერობით არ ვიცი. მაგეთ 4 იანვრის ბოლო თქო. ხო, კაი, წავედით იმაზე რა ქვია. 20 ლამდელებზე გადავიდეთ. სადაც ჩვენ ფუნთუშებს ვეთამაშეთ. მეორე ჯერ დავამარცხეთ იტალია. ჯამში მეოთხეთ. Ну, вам целс меворот. Тамаши шедга лакши да клапоши, садац мотамашеები ракში დიდხას ტოლას ეზირიდებოდნენ, რომ არ შეძირულიყვნენ. ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა, ну, იტალიამ ვერ შემოგთავაზა ვერაფერი. პირველი ტაიმის ის იყო რა, რომ იტალია ფლობდა ბურთს. გვიტევდა და რატო ფლობდა მათ შორის, რომ ჩვენ ცოტა ლურტყავდით ფეხს 9:15 ყველა. ალბათ ეს იყო ქარის ბრალიც. ხო, პირქარში ვთამაშობდა. ხო, იმიტომ რომ მეორე ტაიმში პირიქი ხო რა. ა მეორე ტაიმში გასწორდა, დაბალანსდა ასე ვთქვათ. და რა იყო, იტალია ფლობდა ბურთს, გვიტევდა, მაგრამ ჩქარი ბურთი ჩვენც მეორე ტაიმში პოზიციურად კარგად ვერ უტევდით, ანუ ხიფას ვერ ქნით ეს რაღაცა ძიმე ბურთის და ასე შემდეგ რთული იყო. ჩქარი შეტევების შესაძლებლობა სადაც დაცვას უჭირს. და დაცვა უფრო კაი იყო ვიდრე შეტევა და ვერ შეგუქნდეს ვერანაირი ჩვენთან კაი დაცვით ამაშეთ და წნეხი ვერ დაგვატეს და მე მოენდომეს ფეხების გადაკიდებები და ვერაფერი რა. ფეხითაც ახლა ბევრი ვერაფერი ვერ მოიპოვეს. ну ორი ჯარი მაგაგვიტანეს და ჩვენ საპასუხოდ ჩვენი 20 ლამდელების ტრადიციული მოლით რაღაცა 15 მეტრიანი მოლით დაუდეთ და ну მეორე ტაიმში 15 მეტრიანი მოლით კი არა და ორი ლელო დავდეთ, ანუ ისინი ხომ მთელი თამაში მოედანზე იყოს და ვერაფერი ვერ აიღეს გარდა ორი ჯარიმისა, ჩვენ ორჯერ გადავედით და ორი ლელო დავდეთ როგორ დამუშავებული წინასწარ მოლის კომბინაციით, ერთი იყო აუტიდან რო ჩამოვიყანეთ ცრუ მოლი ქვი ალბათ მაგასაც და მეორე მხარეს რო დავაყენეთ პროფესორეთ. არა, რაკიდან აუგორეთ მეორე? არა, პირველი იყო ეს და მეორე იყო ერთ ადგილას ვაყენებდით მოს და მეორე ადგილას დავაყენე და წავედი დვალმა ფანტასტიკურად შეასრულა მან და მეორე იყო გავათამაშეთ ჯარემა იყო და აი ეს რო კარში არ დავარდგეთ ძალიან გავქენით და მან გადაობა ის იყო რომ მანამდე ვაკეთებდით მაგ კომბინაციას მაგრამ არ დაგვცალდა და მეორეჯერ კიდე იგივე გავიმეორეთ და ეგეთ რაღაც უცნაური კომბინაცია რომ თამაშიდან დავაყენეთ მოლი ძალიან კარგად ანუ გათამაშებიდან და საბოლოო ჯამში ლოდ გადაიქვთა მაგრამ მან მინდა იმის აღნიშნო რომ დეტალები იყო იდეალურად დამუშავებული რა ჭედლიზე იყო და მგონი გერგედავს ხელები რო აწიეს რეგ ბლოკი არ დაენიშნა და ეგეთი დეტალები იყო ყველაფერი რომ საჯარ მოკიდებოდა დვალირმან როგორ დააყენა იმიტომ რომ ეგ ჩაქცევას ცდილობდა ანუ ძალიან კარგი ნამუშევარი მოლი იყო რა ხო თან საჯი ცოტას ინტერგნობდა ეს კალბატონი ტიემოს მომენტი ყვი ტიემოს მომენტზე ხო 20 ჯერ ანახა ტიემომ რომ აი ნახე 2000 დაეჯახა ხრითო და არაფერიო კაცო ჯი ხო 2000 ბილიარდი ითამაშა რა ბრახ ბრუხ და მიმოყარა ჩვენი მოთამაშეები ის კალბატონი მაგრამ დაიყო ისე მან რო ყოველთელი ეჩვენები და მგონი წითელზე ავედო და უეჭველი გაიგე და გეკრია და რა ის თან ეხა ორთავში რო გაქვს ხარი ორთავში დაიარ
კაი, მეორე ტაიმი უკვე გასხვავებული ტაიმი იყო. გასხვავებული ტაიმი. პოზიციურად ვერ უტევდით, მაგრამ კონჩეტევებით კაი გამოგვივიდა. კონტროლ ისეთი მოედანი იყო, ეს სისტრაფის აღებას ვერ ასწრებდა მოთამაშე, ისე სტრაფად ხურავდა დამცველი და საერთო ჯამში ხა სოფლიო თასის დრო შევადაროთ, ძალიან ცოტა დაგვაგზდა რომ გვეთამაშო ნახევარფინალები, ხო? ზოგადად, რა ვიცი, დადებითად შევაფასებ ისე სოფლიოს, დასახულ მიზანს მივახციეთ, ავტორიტეტი ისევა მივაღლეთ, ყავს ხა ფუნტუშა ნაკრებიც, სოფლიო თასებზე იტალიის სახით და რა ვიცი, ხო, ხა ნუ იტალიას ეს თამაში ისე მოუგეთ, რომ ბოლო 20 წუთი ფორმალობა იყო რეალურად. კითხვის ნიშანიც არ დასმულა ამ თამაშში. ხო და მოლის გარდაც, ანუ აი მეორე ტაიმში, პირველ ტაიმში რომ ლელოებით დაუდეთ, აქ მეორე ტაიმში უკვე ხაზით დაუდეთ. ხაზითაც და ლამაზ კაი ლელოები და აი მთელი ტურნირი ვიყავით ძალიან კარგი დაცვით ფიჯის მეორე ტაიმის გარდა უფრო სწორედ ის მომენტები რაც ჩვენ ქონდა იმ ნამუშევარი რაც გვაქვს რა რომ აი მიწაზე ხელი გაუშიადე კი ისევ შეუტიე ამს გავსი ისენი ძალიან კარგი იყო და ხო ინდივიდუალური ტექნიკაც ასე თუ ისე ნორმალური იყო ხო რა კომბინაციების გამოჭდარითაც გავჭერით ხაზი არაერთხელ და ამ გუნდს შეუულია რა ამ სამცნელ შტაბს შედეგის დადება და დებდნენ და ძალიან ცოტა დაგვაკლდა რეალურად ხო რეალურად ხა 20 წლამდე სოფლიოს სპეციფიკა ეგ არის რომ აი ერთი აგდებული თამაშით ვარდები გასავარ პლეიოფში რა ნებისმიერ გუნდს ახლა იგივე ირლანდიისთვის რომ მოგვეგო ისინიც შეიძლება იმას ჩავარდნილიყვნენ გასავარ პლეიოფში ისეთი სცენარით მიმდინარეობდა ზოგადად ტურნირო შეაფასდა გამორჩეული მოთამაშეები შემცვლელები იყვნენ ჩემთვის სხვაჭოდ ბევრი კარგი მოთამაშე იყო მაგრამ პირველ რიგში ვიტყოდი დვალს იმიტომ რომ ყველა წუთი თამაში არის თამაში შეიძლებაოდა და ძალიან სტაბილური იყო ყველაზე მეტად რაც მომეწონა ისე რომ აი აუტიდან ყოველთვის ეგაკეთებდა პირველ დარტყო სულ წინ მიქონდა ფორტი და შეცდომები ქონდა მინიმუმამდე დაყვანილი ძალიან ბევრს მუშაობდა დაცვაში შეტევაშიც და იყო მომენტები როდესაც აი რაღაც ბურთი გადავარდებოდა ან დავარდებოდა ან ცუდად ახტებოდა და რაღაც ყველგან დვალი ჩითებოდა რა ანუ სუ ჩართული იყო თამაში და ეგ არის ძალიან დიდი უპირატესო პლუს მაგას აი თუნდაც ხა იტალიასთან რომ მოლით ლელოები დავდეთ ხო ეგეთი კომბინაციები სადაც რაღაცის ძალიან მაგრა არის შესრულება საჭირო ყველაფერს დვალი ასრულებდა და ბევრი რამე გამოვიდა ხო და მაგიტო ჩემთვის გამორჩეული ალბათ ყველაზე მეტად დვალი იყო მიუხედავად იმისა რომ ბევრი მაგარი მოთამაშე იყო მაგალითად ხაინდრავა ლაგვილავა ლომიძე და ასე შემდეგ მჭედლიძე ბევრმა მოთამაშემ ძალიან კარგად ითამაშა და ჩემი საყვარელი მეტროველი კიდე ეგეც ამოეწოთ ხო, გეთახვევი მეც ახლა ნუ მეორე ხაზი ძალიან კარგი გვყავდა. მე მგონი პირველად 20 წლამდე ისტორიაში რომ ძალიან მაგარი მეორე ხაზი იყო, როგორც კონტაქტში, ისე სამუშაოში, ისე დერეფნებში, მოლში მუშაობისას, ნუ მოთამაშეებს იგივენაირად გეთახმები. და იმას ვიტყვი რომ აი ამ ნაკრებიდან ახლა ხო, აი ხაინდრავას მაგალითად და მეტრეველს მქონია უკვე რომ შაუმში უნდა მიეცეს შანსი, იმიტომ რომ საინტერესოები არიან. ხო, გეთახმები მაგაში. ხო, პოზიციურად დავკარგეთ მან მოთამაშე ხო, შალომს მაგ პოზიციებს საკადრო პრობლემები აქვს და საინტერესო იქნება შესავსები, იმიტომ რომ ერთი რო ხაინდრავას შემდეგ მსოფლიოს უწევს და ეს გამოცდილებაც საინტერესო იქნება და ნუ მეტრეველიც ახლა გამორჩეულია თან არის ფულბეკი. ხარია ძალიან მეურდულია. ფულბეკია და ახლა ფულბეკის პოზიციაზე ამ მდგომარეობით ხა ცირეკიძე დაგვჭა მარტო შალომში და თავისთავად ახლა ელემენტარული სხვა ყველაფერს თავიდან კონკურენტ ჭირდება ეს ერთი და მეორე ერთი შენსრული ჭირდება რამე რომ მოხდეს, ხო რა დაგიშავდეს. ხო, თასაც ფარავს და 15-საც და თოდოს კიდე რაღაც რო გაიჭიმოს არა მე ხო გჭირდება შეცვლა რა ანუ ხო რავი ხა თოდო კიდე იქნება ეშაში ყოჩა ხა ეს ვერაფერს ვერ ვიტყვი მე მგონი რომ თოდო არ დაბერდება რა და ძალიან მიხარია ეგ მაგრამ მინდა რომ ხო რა ახალგაზრდებს ნახოთ 20 წლამდელების ხა მაინც ინგლისმა მოიგო გააგრძელა ჩრდილოეთების დომინაცია აკეთა თამაში საქართველოს ორი გასახურებელი და მოიგე მსოფლიო გრძელდება ჩრდილოეთების დომინაცია ნუ ფრანგების იყო აქამდე და ეხა გახდა ჩრდილოეთების ხო შეიმატა ჩრდილო ელები ხო 2017 წლის მერე არ მოუგია სამხრეთელებს აქ ზელანდია აქ აქ ეგ ზელანდია იყო ფანტასტიკური ფანტასტიკური ზელანდიის მერე აი ძალი ხელით მოიგეს სულიგებენ ფრანგები და სხვა შუის ფრანგებს წინა მსოფლიო ძალი ხელით მოიგეს მე მგონი ხო ისეთ შემადგენლობა ყავდა ჩაყვანილი და ესპანეთი დარჩა ესპანეთი დარჩა მოუგეს ფიჯის მოუგეს კარგი ფიჯის ხოთა შორის რა აი აქაც ეგ იყო რა რომ ფიჯის ჩვენ თამაში ქონა ამოღებული მიზნა თქონი და ესპანეთს ეს აი მაგან გადა თან სასწოლ თამაში იყო თან
უპირატესობა ხა მე ბოლომდე ვერ უყურე მაგ თამაშმა უპირატესობა თითქოს ესპანეთს ქონდა მაგრამ ვერ დებდნელელოებს და კი და სხვადასხვა რაღაც უცნაურ გადაწყვეტილებებს იღებდნენ ხო თამაშის ბოლოს ორი დასარტყმელი კარში არ დაატყესა უძე გადავიდნენ და დამატები დროში მაგიტო გადავიდა მაგრამ ფიჯის იმდენად ქონდა დისციპლინა გარღვეული ხო მთელი მეორე ტაიმი ხან 14 იყვნენ ხან 13 და თავიდან თამაშიო დაიწყო ხა თავის 22-დან ისე მორბოდნენ და ისე ფლოუდებს აკეთებდნენ ხო ჩემი აზრით მე მგონია რომ ეგონათ რომ აი ესენი ვინ არიან ამათ მარტივად მოუგებდა ანუ ესპანეთი დადგა ეხა პირინეელები ხო მაგათი ხასიათი ჩვენ ნაღდათვისიც ხო აი ყოველთვის ბოლომდე გეთამაშებიან და სუროეთ 50 ქულას უგუებდი აი ნებისმიერ ეპიზოდში ტვინს გიბურღავენ ხო და ესე იყვნენ ხო არ გაჩერდნენ არ გაჩერდნენ იქ თავისი მომენტები აიღეს და საინტერესო იყო რომ ჩეჩქვაში აჯობეს ბიჯელებს აი მაგარ კონტაქტებს აძლევდნენ მიუხედავად ისო გაბარეტებში ძალიან დიდი სხვაობა იყო ისევე როგორც ჩვენ და ფიჯის შორის და აი ეს მომენტი რომ დაიჭირეს ხო აი ფიჯი მერე საერთოდ მოიშალა ხო აი ყველაფერზე ჯარიმას იღებდნენ ყველაფერზე ყვითელს იღებდნენ და მერე დამატები დროში ოქროს ქულით მოვიდეს ეს მეალება და მე ვიტყოდი რომ ჩვენთვისაც ეს ძალიან კარგია იმიტომ რომ ჩვენი ჩემპიონატის გუნდი დარჩა ელიტაში. კი, მე ცეგუნდა მეთქვა ძალიან გამიხარდა ესპანეთს დარჩა. იმედი მაქვს რომ 16-ამდე გასდიან, მაგრამ მე დიდი იმედი მაგისი არ მაქვს. ხო, ნუ არ ვიცი. ხო, არ ველოდები. ესპანეთის გამო უეჭველი არ გასდიდნენ და შოტლანდიას რო ვერამოსულიყო და შოტლანდია და ფიჯი ქვემოთ ყოფილიყო უკვე. აი, შოტლანდია იმდენი ხანი იყო დაბლა რომ ამამდე გასდიდნენ, რამე რონდომებოდათ, ხო? ანუ როგორც ჩანს მაგას არ უყურებენ, ჩემი პირადი აზრია რომ ფინანსები არის თანაკავშირებული წამგებიან ტურნირი და კიდე 4 გუნდის რჩენა არ უნდა უბრალოდ და გვაქვს ესეთი რაღაც აჯაბ სანდალი საპლეიოფო სისტემა სადაც მისად გადის ვერ იგებ ზოგადად ეგ შავატკვირა ესპანეთს იყო კი ეგ უქმეები ტონგას მოუგეს გასვლაზე ტონგას მოუგეს გასვლაზე რა ძალიან გასაკვირია თან ტონგა შემადგენლობით იყო რა ძალიან კარგი ეგეს გამიხარდა რა თქმა უნდა ხო და არ ვიცი ეს ესპანეთმა ეს რაღაცნაირად საიდან მოიტანა ფრანგები და იმატეს თუ რა მოხდა ვერ ხვდებიან არა შემადგენლობა რა ნახე რაგბი ევროპაზეც ყავდათ რამოდენიმე საფრანგეთია დამატებული, მაგრამ უმეტესად ეს პუარის ასაკის მოთამაშეები ყავდათ დამატებული, პლუს მე მგონი ის ყველაზე გამორჩეული იყო მერკლერი არისო, ტულუზაში რო თამაშობს და რავი ახლა მოუგეს ახლა მაგ თამაში არ მინდა ხო ხო არ მოგატყუო არ მინდა მე ვეძებდი, მაგრამ ვერ ვიპო ინტერნეტში. არ ვიცი კაია, იმიტომ რომ ესპანეთს სოფლიოზე მოუწევს თამაში და ხა ესეთ გუნდი თუ გაიყვანა რომ ტონგასთან მოგება შეუძლია გასვლაზე უკვე რავი ხა სოფლიოზე ადეკვატური გუნდი ესპანელებს დარწმუნებული არ ვიქნები რა ისაბენ მაიც არ გამოვლისხავ არასდროს, ხო? მართალია. და მეორეს ჩვენთვის საინტერესო ტესტი იყო სამხრეთ აფრიკა, პორტუგალია. სადაც 10 წუთზე პორტუგალია იგებდა 7-0. იგებდა 7-0 და სამხრეთ აფრიკა მეორე წუთიდან იყო 14 კაცით და კიდე 20 წუთი 13 კაცით ითამაშეს, რაღაც სასწაული დისციპლინა ჭირდათ, უდისციპლინობა უფრო სწორედ, ხა იქ, ნუ თავ-თავში კონტაქტზე გააგდეს 12 ნომერი, არინსტე გააგდეს, ამ ნიანგისებრი გადაყრის გამო და ну კიდე ერთი ყვითელი მიცეს ბევრი ჯარიმებისთვის მაგრამ ну საერთო სურათში ხა ძალიან ჯაბნი და რა ეს ძალიან ჯაბნი და მაგრამ აი რა მინდა გამოარჩიო იცი აი დროიცი რომ აი ამას გააკეთებენ და აი აქ გაგიძრებიან აი ზუსტად იმას აკეთებენ და ზუსტად იგზრებოდნენ რა აი ძალიან ისეთ ძარღვიანი გუნდია და ეგეც რავი ჩვენთვის ისე პოზიტიურად შეიძლება შეფასდეს იმიტომ რომ ჩვენს რეალურად ხო აი რაგბი ევროპაზეც კონკურენტები გვჭირდება რა არა ისეთი რომელსაც ეხა ერთი ფეხის გვიმით მოვლით ხო რეალურად ხა წლევანდელი ფინალის ინტრიგა იმიტო ქონდა რომ სოფლიოზე ფრევეთ ამ შეთორე პირობითაც სოფლიოზე რომ მოგვეგო მეტი არ ფიქრობ პრინციპში მეტი სიახლე გვაქვს აბა დამატე ბოლოს რო იცხოვმე რაღაცა აი სიახლე ჩაკვა სასაული ჩავაკვე ხო ჰონკონგმა მოგო ბრაზილიას მე მგონა იტყოდი რომ სავია მოანა პასიფიკაში გადავიდა, მაგრამ ეგ ჯობდა აშკარად. აა, კიდე მარა ბელგია მოუგო პარაგვაის, ეგეც მაგარია. ბელგია მოუგო პარაგვაის და ვანკუვერმა მოუგო გერმანიას. და არგენტინამ განადგურა. ხო, ნუ ეგ ხა გასაკვირი არ არის, ხო. ეს შოტლანდიამ კიდე ჩილიანო, ეს იყო მგონი ისა რა ქვია, არ ვიცი, სოფლიო რაგბისგან გადმოგდებული ლუკმა, სოფლიო რაგბისგან ქველმოქმედება რაგბის, რომ ჩვენ აგერ ვიკეტებით 2026 წლიდან. აი შემდეგ გეთამაშებით რა და ნუ მგონი ეს კიდე ნოემბრის ტესტებში ამდენ გუნდსან ჰონკონგი და ბრაზილია დეგენ ნიშვიათად თამაშობდნენ ხოლმე და პარაგვაი, ბელგია, ნუ ყველა ერთმანეთს ეთამაშა. გერმანიას კი იყო იმ საბაშობით ძესთან ჩასული იმაში რა ბანკუვერში ხო და ეს ალბათ იმიტომ ხდება რომ გაზარდეს გუნდები და ანუ ცდილობენ ამ ხო ამოკაჩოს რა სხვა როგორ არის ხე ესენი ხე ერთმანეთში არ ათამაშო ვიღაცა პირობით ჰონკონგი ალბათ გავა სოფლიოზე ხო და ჰონკონგი გავიდა სოფლიოზე მარამდე არავის და
არ უთამაშია ესეთ სერიოზული ტესტი და ზელანდიასთან მოხდა? ნუ მოხდა ზელანდიასთან. ხა ანუ გონია ბრაზილიასთან თამაშმა უშველოს მაგამ ბოლოს. არა, ნუ მაგითი წანო ამ ნაბიჯების გადაღება ეცალა მაგითი ხო? ჩვენს ხა 2007 წელს ფედერალის გუნდებთან თამაშობდით გასახურებულ სოფლიოში. ხო, ჩვენ ჰონკონგ ბრაზილიას უყურებდი, უბრალოდ ეგეც ვერ ვიპოვო. აა, აფრიკის თასი დაიწყო. აი ეგ ნამდვილი საჟორაო ის იყო, რა ქვი. ნამიბია მოუგო ბურკინაფასოს და კარგი, სულ ეგ იყო. მადლობა, ვინც გამოიწერეთ ჩვენი არხი, 1000 გამომწერი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და გაგვეხარდა. რა თქმა უნდა, ჯორას პოსტით აღნიშნეთ. ხო და შეიძლება ერთი კვირა რაღაც ეს დავისვენოთ, ერთი კვირა, არ ვიცი, მოკლედ ცოტა ხანი ჩავარდა. აი, გააჩნია გრაფიკი როგორ იქნება. რაგბი ჩემპიონშიპი იწყება და იწყება ასევე 18 წამდელების ტურნირი, ალბათ მაგას მე მოვიხილავთ, მაგრამ ესე თლად დასვენებას არ ვაპირებ და გვინდა რამდენიმე სპეცეპიზოდი გავაკეთოთ. ეს სპეცეპიზოდები როგორც გამოვა, მაგაზე არის დამოკიდებული, რა სიხშირის დავდებთ, ხო? ამიტომ თქვა და ერთი კვირიანი ჩავარდა თუ ქონდა, არ გაგიკვირდეთ, მაინდამაინც შეიძლება მე ვთქვა ორი ეპიზოდი დავდოთ ან ასე შემდეგ. ან ნიკოს როგორც ცეცლება მაგის და მიხედვით. როგორც წესი, ნიკო არის ჩვენი სული და გული რა და ნიკოს გარშემო. თან ნიკოს ლუცალია. ნიკოს ლუცალია. კარგად ზანდებოდეთ, მაგრამ კარგად ზანდებოთ, მოვაშოთ რომელი.